დღევანდელ სასამართლო პროცესზე გაგრძელდა მტკიცებულების გამოკვლევა, დაიკითხა გამომძიებელი, რომელმაც დაადასტურა მის მიერ ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებები, განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო, რომ მას დათვალებული ჰქონდა გიორგი მიხაძის დეტალური ინფორმაცია, როგორც ინტერნეტ ტრაფიკი, ასევე მისი ტელეფონზე შემავალი და გამავალი ზარები. ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო დღეს, რაც გამოვიკვლიათ, იქიდან გამომდინარე, რომ ბრალდების მხარე გვედავება, რომ გიორგი მიხაძე და დავით მიხაძე გელაუძილაურს სისტემატურად აწვდიდა ინფორმაციას ლევან ჯანგველაძის გადაადგილების მარშრუტზე. მოგეხსენებათ, რომ მიწოდება უნდა განხორციელდეს ან პირადი კომუნიკაციით, ან სატელეფონო კომუნიკაციით, ხომ? შესაბამისად, საქმეში ამაზე უნდა იყოს მტკიცებულება წარმოდგენილი. დღეს რაც გამოვიკვლიეთ, ჩამტარებელ გამომძიებელს რაც ვკითხეთ, ასეთი საქმეში მოთავსებული არ არის. მას ჰქონდა დათვალიერებული გიორგი მიხაძის სააბონეტო ნომერზე შემავალ-გამავალი ზარები და ინტერნეტ ტრაფიკის მონაცემი, სრული პასუხისმგებლობით რაც შემიძლია გითხრათ არის ის, რომ დანაშაულის ჩადენის პერიოდში და წინა პერიოდში ასევე გამომძიებელმა ვერ ნახა გიორგი მიხაძის სააბონეტო ნომერზე, ვერც შემავალ-გამავალ ზარებში და ვერც ინტერნეტ ტრაფიკის მონაცემებში ისეთი მტკიცებულება, რომელიც რაიმე ფორმით დაადასტურებდა, რომ გიორგი მიხაძეს კავშირი ჰქონდა ან გელაუძილაურთან, ან დანაშაულში მონაწილე სხვა პირებთან. გიორგი მიხაძე გადარიცხვებში საერთოდ არ ფიგურირებს და მინდა ეს ხაზგასმით აღვნიშნო, ანუ გიორგი მიხაძესთან არავის ან გიორგი მიხაძეს არავისთან, მათ შორის არც გელაუძილაურთან რაიმე არ გადაურიცხია, ერთი თეთრიც კი. რაც შეეხება დავით მიხაძეს, დღეს გამოვიკვლიეთ მტკიცებულებები დაცვის წევრებთან განხორციელებულ ჩარიცხვებზე. წინა პროცესზეც ვნახეთ ეს მოცემულობა, დღევანდელ პროცესზეც ვნახეთ, რომ ეს იყო დადგენილი პრაქტიკა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დაცვის წევრებს ხელფას ურიცხავდა დავით მიხაძე ანგარიშზე. უბრალოდ სხვაობა მოგვცა იმან, რომ ეს საგამოძიებო მოქმედება ჩვენის მხრივ ჩატარებული გვაქვს ჩვენც, დაცვის მხარესაც და აღმოჩნდა, რომ ის რაც გამამართლებელი მტკიცებულება იქნებოდა, მაგალითად, რომ სისტემატურად ჰქონდა დაცვის სხვა წევრებთანაც დავით მიხაძეს ჩარიცხვები გაკეთებული, ეს გამომძიებელს სრულყოფილად არ ჰქონდა ასახული თავად და ამან გამოიწვია ის, რომ მისი ჩატარებული საგამოძიებო მოქმედება და ჩემი ერთმანეთისგან განსხვავდებოდა. თუმცა ეს არ არის იმდენად მნიშვნელოვანი გახლავთ ის, რომ ეს გადარიცხვები მოსამართლესთან დევს და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მოსამართლე თავის თვალით იხილავს, რომ დაცვისთვის თანხის გადარიცხვა, თან როდესაც გიორგი ჯოხაძეს თავისი ანგარიშები არ ჰქონდა, არანაირ დანაშაულის მამხილებელ მტკიცებულებას არ წარმოადგენს. ჩემი შეკითხვა მდგომარეობდა ამაში, რომ გელა უძილაურს ან გიორგი ჯოხაძეს თუ ქონდათ ერთმანეთთან კომუნიკაცია, რომელიც მყისიერად გაიხსენა, რომ გელა უძილაურს ქონდა ზარი გაშვებული, ასე რომ ვთქვათ, გიორგი ჯოხაძის მობილურ ტელეფონზე, ხოლო დანარჩენი შემავალი გამავალი ზარები აბსოლუტურად არაფერი არ ახსოვდა გამომძიებელ სოსო ოდიშვილს. მის მიერ ასევე იქნა ჩატარებული საგამოძიებო მოქმედება, კერძოდ დაიკითხნენ გარკვეული მოწმეები. ამ მოწმეებთა შორის იყო მათ შორის მოწმე კახა ძანძავა, რომელიც იმყოფებოდა მომხდარი მკვლელობის ფაქტის დროს. ჩემს მიერ იქნა შეკითხვა დასმული კახა ძანძავასგან თუ იქნა ამოღებული მობილური ტელეფონი. რასთან დაკავშირებითაც გამომძიებელმა სოსო ოდიშვილმა განმარტა, რომ მას არ ჰქონდა თან და მობილური ტელეფონი და შესაბამისად ვერ იქნა ამოღებული. მას შემდეგ ჩემი შეკითხვა მდგომარეობდა მასში, რომ იძულებით შემდგომ დღეებში თუ განახორციელეს რაიმე ქმედება საგამოძიებო მოქმედება, რომ იძულებით ამოეღოთ. სოსო ოდიშვილმა მიპასუხა, რომ არ იქნა კახა ძანძავას მიერ მიმართ იძულებით ამოღებული მობილური ტელეფონი, მაშინ როდესაც მოწმე ელენე ძაძუამ, ანუ გიორგი ჯოხაძის მეუღლემ განმარტა, რომ მასთან არ ჰქონდა მობილური ტელეფონი, ელენე ძაძუასთან მიმართებაში რამოდენიმე დღეში ჩატარდა მთელი რიგი ჩაატარეს სპეცოპერაცია ბჭყალებში, ეგრეთ წოდებული და იძულებით იქნა ქალაქ თბილისში, შუა ვაკეში მისივე ავტომობილის გაჩერება და მობილური ტელეფონის ამოღება. რატომ იგივე ქმედება არ განხორციელდა კახა ძანძავას მიმართ, როცა კახა ძანძავას მობილურ ტელეფონში გაცილებით მნიშვნელოვანი ინფორმაცია შესაძლებელია ყოფილიყო და ჩემი შეკითხვა მდგომარეობდა ამაში, რატომ? იმიტომ, რომ ძანძავას ტელეფონი გამოძიებას არ აწყობდა. სამართლებრივად სწრაფი და ეფექტური გამოძიების განხორციელების ფარგლებში თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ეს საგამოძიებო მოქმედება ჩატარდა დაგვიანებით. თუ კი ბრალდების მხარეს ნამდვილად სურდა ამ საქმის გამოძიება, უნდოდა დროულად მიეღო ინფორმაცია, ვის მიაწოდა ლევან ჯანგველაძის გადაადგილების მარშრუტი, მაშინ კახა ძანძავას მობილური ტელეფონი მკვლელობის დღესვე უნდა ყოფილიყო ამოღებული. თუმცა ეს არ მომხდარა არც მარტის თვეში, არც აპრილის თვეში, ტელეფონი მოპოვებული იქნა 2025 წლის ზაფხულში და მოგეხსენებათ, ტელეფონიდან ინფორმაციის მოშორებას თვეები არ ჭირდება.